sicura. თქვენი ფეხი ქვემო სვანეთში. მე პირადად ძალიან დიდ მადლობას გიყვით ქვეყანაში მშვიდობის და ჩვენზე ხალხზე ეს დიდი ზრუნვისა. ღმერთმა დაკლოს. ამ ეტაპზე ჩვენ ვიყოფებით ლენტერში, ქალაქ ლენტერში. მოგეთ აქ მოხდა ცენტრალური ქუჩის, ანუ ქალაქში ცენტრალური ქუჩის რეაბილიტაცია. დაახლოებით კილომეტრ ნახევრიანი მონაკვეთი არის რეაბილიტირებული, სადაც არის ცენტრალური ალეა, რომელიც თავიდან ბოლომდე გაუკეთდა რეაბილიტაცია. არის ესე იგი ღობეები, კერძო მოსახლეობის ღობეები, 28 სახლის გაუკეთდა რეაბილიტაცია. ეს არის მესამე ეტაპი, უკვე დასრულების ფაზაში არის მესამე ეტაპი. გაკეთდა მოგეთ გამწვანებების განახლება, მერიის წინ გაკეთდა სკვერის, ანუ ახალი სკვერების რეაბილიტაცია.